გამარჯობათ, მე ვარ ჟურნალისტი ირმა ინაშვილი. დღევანდელი ბრიფინგის თემა არის მხარდაჭერა 1 სექტემბრის აქციისადმი. მე გახლავართ ამ აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი, როგორც ჟურნალისტი. მოგეხსენებათ 1 სექტემბერს 3 საათზე უზენაეს სასამართლოსთან იმართება ეგრეთ წოდებული წითელი ბარათების საპროტესტო აქცია. ამ აქციის მთავარი მოთხოვნა ეს არის უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარის გადადგომა და პარალელურ რეჟიმში ჩვენ მოუწოდებთ საქართველოს პარლამენტს, რომელიც მთელი ამ პერიოდის მანძილზე დაკავებული იყო ჩოხა-ახალუხსა და პრეზერვატივებზე მსჯელობით, იმ მსჯელოს მთავარ საკითხზე, ანუ მოამზადოს პროცედურა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარის იმპიჩმენტთან დაკავშირებით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასეთი ტიპის აქციებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მოუწოდებთ აქტიურობისკენ სამოქალაქო საზოგადოებას, ყველა იმ ადამიანს, რომელიც ბოლო 9 წლის მანძილზე აქტიურობდა და დღეს რატომღაც მიყუჩებულ მიძინებულია. ჩვენ ვამბობთ, რომ ბატონი კუბლაშვილი არის ჩვეულებრივი კრიმინალი, პოლიტიკური კრიმინალი. ქვეყანაში, სადაც იყო 200 პატიმარი, პოლიტიკური პატიმარი, ქვეყანაში, სადაც იყო 1000-ობით უკანონო პატიმარი, როგორ შეიძლება ასეთ ქვეყანაში ჩვენ ვამბობდეთ, რომ არსებობდა რეფორმატორი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე. ძალიან წუხვარ მე, რომ უმრავლესობის ზოგიერთი წარმომადგენელიც კუბლაშვილს მოიხსენიებს რეფორმატორად. ეს არის უბრალოდ ჩვენი საზოგადოების დაცინვა და მე მინდა მოუწოდო უმრავლესობას იყოს ძალიან კორექტული, ზუსტი მის შეფასებებში და არ არის საჭირო აქ მოვლენების რაღაც გაფერადება და არ არის საჭირო ჩვენი საზოგადოების შეურაცხყოფა კიდევ ერთხელ, თითქოს ამ ქვეყანაში არაფერი არ ხდებოდა და კუბლაშვილი თურმე აშენებდა დემოკრატიულ საქართველოს და დემოკრატიულ სასამართლო სისტემას. ეს იქნება ჩვენი საპროტესტო აქციის მთავარი მოთხოვნა და ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო კავშირი საერთაშორისო ორგანიზაციებთან, ევროსტრუქტურებთან. ამ აქციის მთლიანად შინაარსი, მისი მოთხოვნები გადაიგზავნება საერთაშორისო უფლებადაცვით ორგანიზაციებში, რომლებთანაც ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო კავშირი. თქვენ იცით, რომ ასეთი ტიპის ეგრეთ წოდებული წითელი ბარათების აქცია ჩვენ ჩავატარეთ საქართველოს მთავარ პროკურატურასთან, შემდეგ კულტურის სამინისტროსთან და გარწმუნებთ, რომ კიდევ არაერთი სახელმწიფო სტრუქტურის წინ ჩატარდება ასეთი ტიპის აქციები. იმიტომ რომ დღეს ქვეყანაში არის შექმნილი ვითარება, როცა არ შეიძლება დადუმება იმ პროცესებზე, რაც ხდება და მე ვფიქრობ ძალიან ბევრი ისეთი თემაა, რომელიც საჭიროებს გახმაურებას. თემა მაგალითად იგივე კუბლაშვილთან მიმართებაში. თუ გაქვთ შეკითხვები, გიპასუხებთ. კი ბატონო, თქვენ იცით, რომ არსებობდა წინააღმდეგობის მოძრაობა, ერთ-ერთი პოპულარული საზოგადოებრივი მოძრაობა ქვეყანაში, რომელიც მთელი ამ 9 წლის მანძილზე უპირისპირდებოდა სააკაშვილის რეჟიმს. ოქტომბრის არჩევნების შემდეგ ჩვენ ვფიქრობდით, რომ ამოწურა ამ მოძრაობა მისი რესურსი და აღარ იყო საჭირო წინააღმდეგობის გაწევა, ასე ვთქვათ, მაგრამ აღმოჩნდა, რომ წინააღმდეგობის მოძრაობას არ დაუკარგავს მისი რესურსი და დღეს ის იგივე შემადგენლობით ფუნქციონირებს. ძალიან ბევრი ცნობილი ხელოვანი, ჟურნალისტი, ექსპერტი არის გაწევრიანებული ამ საზოგადოებრივ მოძრაობაში. ერთ-ერთი ორგანიზატორი არის წინააღმდეგობის მოძრაობა და მთავარი ორგანიზატორი გახლავთ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, პოლიტიკური გაერთიანება. კაცობრიობის ისტორია იცნობს მშვიდობიანი პროტესტის ძალიან ბევრ და საინტერესო მეთოდებს. მე მგონი თქვენთვის ყველასთვის ცნობილია ეს მეთოდები. პირველი, ეს ყველასთვის ცნობილი არის გამოსვლა საპროტესტო აქცია და შემდგომ ეტაპებზე, რა თქმა უნდა, შესაძლოა გამკაცრდეს მშვიდობიანი აქციების ფორმები. არის უამრავი სხვა ფორმა, რომელსაც ჩვენ მივმართავთ, მანიფესტაცია, სხვადასხვა ტიპის დატვირთვის აქციები და ასე შემდეგ.
ძალიან ლოგიკურია ეს მოთხოვნა, რა თქმა უნდა, მე ვიზიარებ იმ პოზიციას და მოსაზრებას, რომ აუცილებლად ქვეყანაში უნდა დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. პირდაპირ ვამბობ, რომ ეს პარლამენტი არ გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას. ოქტომბრის არჩევნებში ბიძინა ივანიშვილის ხათრის გამო ხალხმა ხმა მისცა არაერთ ისეთ პოლიტიკოს და არაერთ ისეთ პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც ორი კაციც კი დღესაც არ მიცემს ხმას და ისინი აღმოჩნდნენ ჩვენი ქართველი ხალხის სახელით საქართველოს პარლამენტში. მე დღეს ვხედავ, რომ ამ ერთი წლის მანძილზე საქართველოს პარლამენტი მსჯელობს არა ქართველი ხალხისთვის უმნიშვნელოვანეს საკითხებზე, არამედ სხვადასხვა იდიოტურ და განყენებულ თემატიკაზე, რასაც კავშირი საერთოდ არ აქვს ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების განვითარებასთან. ანუ ეს პარლამენტი არ გამოხატავს ქართველი ხალხის ნებას და შესაბამისად მე ვარ ერთ-ერთი ის მოქალაქე, ასე ვთქვათ, რომელიც მხარს უჭერს ქვეყანაში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნების დანიშნას. რა თქმა უნდა, ეს საპროტესტო აქციები რაღაცა ეტაპზე შესაძლოა გადაიზარდოს უკვე მოთხოვნაში, რომ დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. კი, პირველ